აჭარაში ჰესის მშენებლობამ გამოიწვია წყალუხვსობლებში წყლის ნაკლებობა, მდინარეები დაშა და აჭარის წყლის მოცულობაც საგრძნობლად შეიცვალა. ჰესის მშენებლობებს გან ფაქტიურად შეგვიძლია ვთქვა, რომ ის დაშრა. ასევე გამოიწვია ეკოლოგიური კლიმატის ცვლილებები, ტყეებში დაავადებების გავრცელება, ხეებს აქვს დაავადებები, რომლებიც არ ვიცით ჯერ საიდან მოდის და არ არის ეს პრობლემაც შესწავლილი. ჩემი სოლიდარობა ნამახვან ჰესის მიმართ უპირველეს ყოვლისა არის გამომდინარეობს იქიდან, რომ მიმეჩნია, რომ ეს მავნებელია უპირველეს ყოვლისა ხელშეკრულებიდან გამომდინარე ჩვენი ქვეყნისთვის, თითოეული ჩვენგანისთვის არის მავნებელი ეს პროექტი და ბოროტება ის პირობები, რაც ამ ხელშეკრულებაშია ჩადებული. ასევე გარემოზე ზეგავლენა ჩემთვის უმნიშვნელოვანესი ფაქტორია. ამასთანავე ჩემ რეგიონში არსებული ჰესის გამოცდილება, რომელმაც უარყოფითი შედეგები გამოიწვია ჩვენი კლიმატისთვის და ჩვენი ყოველდღიური ცხოვრების ცვლილება გამოიწვია. ამიტომ მგონია, რომ რაღაცნაირად ემოციურადაც და რაციონალურადაც მეხება ეს პროექტი. ხელისუფლების მიდგომა ყველგან არის ერთი და იგივე. მოსახლეობის ანუ ინტერესების გათვალისწინების გარეშე ცდილობენ განახორციელონ ესა თუ ის პროექტები. იგივე მაგალითები იყო პანკისის ხეობაშიც. არ იყო მოსახლეობასთან კონსულტაციები, ანუ არ იყო მნიშვნელოვანი კვლევები ჩატარებული, მასზე გააფორმეს ხელშეკრულებები და მასზე აპირებდნენ ამ პროექტის განხორციელებას, რაც ანუ საბოლოო ჯამში თვითონ მოსახლეობას, იქაურ მოსახლეობას უდგება ზიანი. იგივეს ვხედავ აქაც. ხელისუფლება ცდილობს, რომ ეს პროტესტი წარმოაჩინოს როგორც დესტრუქციულ ძალად, წარმოაჩინოს ეს ჯგუფი, რომელიც აქტიურად არის ჩართული ამ პროტესტში, წარმოაჩინოს საზოგადოებისთვის მიუღებელ დაჯგუფებად, ახდენს მათ გარკვეულ დემონიზირებას იარლიყების, ასე ვთქვათ, მიკერებით და ეს არის მათი პასუხი მოსახლეობის პროტესტზე, რაც არ არის, ასე ვთქვათ, ახალი ჩვენთვის, ყველასთვის. ძალიან კარგად მახსოვს აქ, რომ ანუ ქუთაისში აქცია რო ჩატარდა, ანუ დაახლოებით იგივე პერიოდში თბილისშიც ტარდებოდა აქციები პოლიტიკური პარტიების და აქ უფრო მეტი ხალხი იყო ვიდრე იქ. აქ გამოიგვეთა ის მომენტი, რომ აქ არავის ინტერესის თუ შენ აღარ გამოდიხარ, ანუ პირდაპირ მოსახლეობის ქვეყნის ინტერესისთვის გამოდიხარ და მაგიდომაც ძალიან მნიშვნელოვანია ეს ზოგადად ეგ წინააღმდეგობა. ყველაზე მნიშვნელოვანი და მთავარი ჩემთვის ამ პროცესში არის ის, რომ მოქალაქეები სვამენ ლეგიტიმურ შეკითხვებს და ამ ლეგიტიმურ შეკითხვებს პასუხს არასდროს არ სცემს სახელმწიფო. მათი არგუმენტაცია არ არის დამაჯერებელი, არ არის გათვალისწინებული სახელმწიფოს ინტერესები და ვერც ერთ ეტაპზე ვერ მოხერხდა ამის უზრუნველყოფა. შესაბამისად, სწორედ ეს პროცესი განაპირობებს იმას, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს საპროტესტო მუხტი ამ თუმ სივრცე სხვადასხვა მასშტაბებით გამოირჩევა და ხდება სახელმწიფოს მხრიდან მარგინალიზების მცდელობა საპროტესტო ჯგუფების მიმართ, ვერ მოხერხდა საბოლოოდ მათი განეიტრალება მაინც, ეს მიანიშნებს სამოქალაქო შეგნების იმ ფორმაზე, რომელმაც უნდა უფრო მეტი ეფექტურობა შესძინოს მთელ სამ პროცესს და აქ უფრო მეტად სოლიდარული უნდა იყოს საზოგადოება ყველა განსხვავებულობის მიუხედავად, იმიტომ რომ ეს არის საერთო გარემოსთვის, საერთო სახელმწიფოებრივი თუ საზოგადოებრივი ინტერესებისათვის უმნიშვნელოვანესი და ამ პროცესში საერთო წერტილების პოვნით უნდა შეძლოს სოლიდარობის გამოცხადება საზოგადოების ნებისმიერმა ჯგუფმა და რგოლმა. ჩემი ნამახვანის საკითხმა წარმოჩინა ორი მნიშვნელოვანი პრობლემა ჩვენ საზოგადოებაში. ერთი ის, როცა საქმე შეერთვება კერძო ინტერესი, როცა საქმე შეერთვება ბიზნეს ინტერესები და კაპიტალის ინტერესი, ამ შემთხვევაში სახელმწიფო უსუსურია ამ ინტერესების წინაშე და ის ნიველირებას ახდენს, იგნორირებას ახდენს მოსახლეობის
ხმის, მოსახლეობის ინტერესების და მოსახლეობის პოზიციების. ტურისტებმა ახმა უნდა ავიმაღლოთ არსებული სისტემის, არსებული პრობლემური მიდგომების წინააღმდეგ და ჩვენი სოლიდარობა გამოუცხადოთ ნამახვანის ხეობის მცველებს, დავდგეთ მათთან ერთად და მათ გულწრფელ პროტესტს შეუერთდეთ იმისთვის, რომ ჩვენს ქვეყანაში საბოლოოდ შევძლოთ ისეთი სისტემის, ისეთი გარემოს, ისეთი სივრცის შექმნა, სადაც მოსახლეობის, ადამიანების ინტერესები იქნება პირველ რიგში დაყენებული სახელმწიფოს მხრიდან და სახელმწიფოს საზრუნავი იქნებიან ადამიანები და არა კერძო კომპანია თუ კერძო კომპანიის ინტერესები.